მითი: შეზღუდული შესაძლებლობა გარკვეული ცოდვების შედეგია. რეალობა: შეზღუდული შესაძლებლობა ისეთი მდგომარეობაა, როდესაც გარემოს არასათანადო ხელმისაწვდომობის გამო ადამიანი ვერ ახერხებს საკუთარი უნარების სრულფასოვნად გამოხატვას. მითი: შეზღუდული შესაძლებლობა გადამდებია და ის გენეტიკურად გადადის მომავალთაობაზე. რეალობა: შეზღუდული შესაძლებლობა არ არის არც ვირუსი და არც ავადმყოფობა. შესაბამისად, ის არც გადამდებია და არც რაიმე სახით ვრცელდება სხვაზე. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ვერასდროს შეძლებს დასაქმებას, დაოჯახებას ან შვილის ხოლას. რეალობა: სხვათა მსგავსად, გარემოს შესაბამისი ხელმისაწვდომობის შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი თავისუფლად შეძლებს როგორც დასაქმებას, ისე დაოჯახებასა და საზოგადოებრივ პროცესებში აქტიურად მონაწილეობას. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები უნდა გვეცოდებოდნენ და განსაკუთრებულად ვზრუნავდეთ მათზე. რეალობა: ისინი არ საჭიროებენ განსაკუთრებულ, გადამეტებულ ან სხვაზე მეტ ყურადღებას. ისევე როგორც ყველა ადამიანს, მათაც სჭირდებათ ზომიერი და ადეკვატური მოპყრობა. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები საშიში და აგრესიულები არიან. ისინი ფიზიკურ ზიანს აყენებენ სხვა ბავშვებს. რეალობა: ყველა სხვა ბავშვის მსგავსად, შესაბამის ასაკსა და ვითარებაში ისინი არიან ცელქები და აქტიურები. შეზღუდული შესაძლებლობა არ იწვევს აგრესიას ან ნეგატიურ განწყობას სხვათა მიმართ. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ცალკე სკოლებში უნდა სწავლობდნენ, ხოლო ზრდასრულები ცალკე სახლებში ცხოვრობდნენ. რეალობა: ადამიანის განვითარებისთვის აუცილებელია სოციალური ურთიერთობები. ცალკე სწავლება და ცხოვრება ყველა ბავშვის განვითარებაზე ნეგატიურად აისახება.